Hello guys, me and my friend are playing Counter-Strike Global Offensive and we are renewing our gameplay because we don't have played this game before thousand times of years. მოგესალმებით beat play game. დღეს ჩვენ ვაპირებთ შემოგთავაზოთ Counter-Strike Global Offensive-ის ვიდეო, სადაც მე მაწერია ვიხსენებ მუსოფ პლეიგეიმიო. აი ჩვენი ჩელენჯია ამ წამინდელი გავუსვენოთ თამაში და გავიდეთ პირველზე თან. ანუ დრაგონოლი. ჩელენჯის პირველი ჩელენჯია რომ კაცს ვიპოვოთ და მე უნდა პარაკოთ პირველი გასვლაზე. აქანე არის. ანუ ვიხსენებ ბრატ, ნენელა წამოიწყება ჩემი თამაში. ხო? კი. და ბოლოს მაინც უმიზნოდ დაამთავრა. შეიძლება იყოს. Аура банцикар. Ау. Мега. Я лопшата, блядь. Иди не пошли. Так, вот. Так, вот. Так, вот. Так, вот. Час хотавши я. Да, да, да. Шуй твоя бы опа. Вера. Музыка са русский. Ай, мы сами сгаудит, ану, первый лиц мы сами отгали, гоним швенелия. იმიტომ რომ ალი მითამაშია კაუნტერი წლოვანებით. და დროფე რამე. დრაგონ ლორი. არ არის. Round 2. ჩეჭრობით, ანუ თან ახლა მოვითალე და ხელის რას გავახულ გავავარჯიშე და წესით უკვე უნდა დავწნო მითამაში რა. ამოყე თავი ჯიგო. ო, გაროჩე რა. Perfect. Fire. გიგა რაღაც ბევრი არ მიკლია, მაგრამ თვალ პირველზეც ჯერ ვერ ვარ. დამს. მაიცა გავიდა პირველზე და ითამაშა. დამს, დამს. ერთხელ მაგა. გიგა პირველზე უნდა გავიდე, რატომ მიშლი ხელს ა? ო, კაროჩე. დიდხანს უმიზნე, ბრატ. თაფაში არ ვიზია დიდხანს უმიზნე. გაიტაც. ჭორდა სახეში უმიზნებ და არ ხვდებათ რა. თამაში არის და მაგდროკას აიტყვის, მაგრამ მოდი ერთი ერთზე ბრატ არ გინდა. ნუ ყველა ყომა ბაზი ხალ შეიკრიბა და იმენა ვერ გავდივარ და რაღაცა. სო არა არა პირველზე გავდივარ უეჭველი, ანუ ხალხს ახან შევკვიდი პირველზე გავდივარ ხო? ექშენ მუსიკა ჩაიდოს. Round 3. Заткните, ты пацан, ты чё вообще, ты кто? Ой, курва, ебать, что ты делаешь вообще? Да пошёл ты, собачек, фу**ка, ну. Иди нахуй, ты русский оккупант, долбоёб, ну. და ესეც დანაპირები პირველი ადგილი მათესგან, რომელიც Counter Strike Global Offensive-ს იხსენებდა და გაიხსენა. 62 კილი მაქვს ხალხო, რავი, თუ 62 კილს დესმეჩი აგროვთ მე და პოსტეთ და კომენტარებს და ერთი ერთზე პაჟალოს და როცა გიდან სადაც გიდან, ბაცი. ამით გემშვიდობათ Play Game.